მოგესალმებით. მე გახლავართ გია მურღულია და როგორც უკვე იცით, ჩვენ ვსაუბრობთ მეათე კლასის ლიტერატურის მასალაზე. წინა ჯერზე ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად გრიგოლ ხანძთელის ღვა წლის შესახებ. ახლა მოდით ნახოთ ეს ღვა წლი უფრო კონკრეტულად როგორ გამოიხატა ტექსტში. გიორგი მერჩულემ როგორ წარმოგვიდგინა ჩვენ ეს პიროვნება და რა მთავარ მომენტებს შეიძლება შევეხოთ ამ ტექსტზე ფიქრისას. მოდი დავიწყოთ ერთი უმთავრესი ამბით. როდესაც საერო ლიტერატურა წარმოიქმნება საქართველოში, იქაც გადმოდის ეს პრინციპი, რომელსაც ახლა მე ახლა გიხსენებ თქვენ. გრიგოლი არის ბავშვობიდან ისეთი, როგორიც ის არის მოზრდილ ეტაპზე თავისი ცხოვრებისა. ბავშვობიდანვე იდეალურობას მიახლოებული ადამიანი გახლავთ ეს. მე ვეფხისტყაოსანს რომ ვისწავლით ჩვენ, იქაც ვნახავთ, რომ ტარიელი სწორედ ბავშვობიდან არის ისეთივე გმირი, როგორცაც ჩვენ შემდგომ ვეცნობით. ის იღებს ძალიან მნიშვნელოვან და ორ მხრივ განათლებას, გრიგოლ ხანძთელი. რასაკვირველია, მისთვის უმთავრესი არის სასულიერო განათლება, მაგრამ ის საერო განათლებაზეც არ ამბობს, უარს და თითქოს აზავებს აი ამ ორგვარ სიბრძნეს ერთმანეთს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. გიორგი მერჩულე ჩვენ გვეუბნება, რომ გრიგოლ ხანძთელი იყო ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი. ერთგვარად უცნაური ამბავია ეს, არა? ზეცაში ანგელოზები არიან და მიწაზე კაცები. წესით უნდა თქმულიყო ზეცის ანგელოზი და ქვეყანის კაცი, მაგრამ არა ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი. რაზე მიგვანიშნებს ჩვენ გიორგი მერჩული აქ? აქ ჩვენ უნდა გავიხსენოთ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი ბიბლიიდან, კერძოდ ის იაკობმა რომ იხილა კიბე, რომელიც აკავშირებდა ზეცას და მიწას. და ამ კიბით ანგელოზები ჩამოდიოდნენ და ადიოდნენ კიდეც ზემოთ. ორ მხრივი მოძრაობა აქა. ეს არის ერთგვარად, აი რომ გითხრათ, სვეტი ცხოველობის იდეა. სვეტი ცხოველი სწორედ ამას განასახიერებს, ზეცისა და მიწის კავშირს. და ეს ორ მხრივი მოძრაობა რომ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც ანგელოს შეუძლია მიწაზე ჩამოვიდეს, ასევე ადამიანს შეუძლია რომ ზეცაში ავიდეს, განიღმრთოს. ეს არის უმთავრესი მოწოდებაც სწორედ. გახსოვთ, მათეს სახარებაში წერია ასეთი ამბავი: იყვენით თქვენ სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ზეცათა ისრულ არს. სულის აქვს მხედველობაში შუა საუკუნეების ადამიანს, მორწმუნე კაცს და ჰაგიოგრაფია სწორედ მორწმუნე ადამიანის თავგადასავალს და მიწერ ცხოვრებას და ზეციურ მომავალს ეხება. მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ დასაწყისიდანვე გიორგი მერჩულე ჩვენ პირდაპირ გვეუბნება, რომ გრიგოლ ხანძთელი არის განსაკუთრებული მისიის მქონე ადამიანი. ეს ერთი. მეორე, ის რა ჩვენ წინა გაკვეთილზე ვთქვით, რომ იდეათა სისტემა უნდა უძღოდეს წინ ფიზიკურ ძალმოსილებას, ხმალს, რომ ამ ორივე ერთად გაიმარჯვოს, იმიტომ რომ ცალ-ცალკე მათი გამარჯვება სათუო კი არა შეუძლებელია, აი ეს საქართველოს ერთიანობის უმთავრესი იდეა არის გამოხატული სწორედ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში. აქ ჩვენ ხვდებით ასეთ ფრაზას: ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, რომელსაცა შინა ჟამი ქართულითა ენითა შეიწირვის და ლოცვაი ყოველი აღესრულების. ხედავთ როგორი პრინციპი აქ, აი როგორც ილიასთან გვაქვს ჩვენ პრინციპი: მამული, ენა, სარწმუნოება. ზოგჯერ ამბობენ ენა, მამული და სარწმუნოება. აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში იგივეა წარმოდგენილი: ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, მამული, რომელსაც შინა ჟამი ქართულითა ენითა შეიწირვის, ენა და ლოცვაი ყოველი აღესრულების, სარწმუნოება. ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ,
რომ ეს იდეა ასე მკაფიოდ ჩამოყალიბებული მოდის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებიდან. ერთგვარი წინარე ნაბიჯები გადადგმულია რასაკვირველია აბოს წამებაში, სადაც იოანე საბანისძე მსჯელობს ქართულ ბუნებაზე, ქართულ ხასიათზე, საქართველოს ისტორიის ბედზე. მაგრამ აი ეს მკაფიოდ ეროვნული ერთიანობის და რაობის იდეა სწორედ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში არის ჩამოყალიბებული. ჩვენ აუცილებლად უნდა შევეხოთ ასეთ საკითხს, როგორიც არის სასულიერო და საერო პირთა ურთიერთობა. რა განაპირობებს ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობას პრობლემებიც ახლავს ზოგჯერ, ზოგჯერ ჰარმონიაც ახლავს, მაგრამ მთავარი განმსაზღვრელი პრინციპი ამისი არის ასეთი. აი რას ეუბნებიან საერო პირები გრიგოლ ხანძთელს: თქვენთან არს სულიერი კეთილი, ხოლო ჩვენთან არს ხორციელი კეთილი და ესე შევზავნეთ ურთიერთას. ხედავთ, გაცნობიერებულია, რომ საზოგადოების როგორც ერთმა ნაწილმა, რომელიც სულზე ფიქრობს, ისე მეორე ნაწილმა, რომელიც ფიზიკურ არსებობას უზრუნველყოფს და განაპირობებს, ორივე მამათ არ უნდა დაივიწყონ საკუთარი ფუნქციები და ეს ფუნქციები უნდა შეაზავონ ერთმანეთს, როგორც ადამიანის, როგორც პიროვნების, ისე მთლიანად ქვეყნის საკეთილდღეოდ. შემდეგი მომენტი, რასაც მინდა მე შევეხო, ეს არის გრიგოლ ხანძთელის უპირობო ავტორიტეტის მომენტი. სხვათა შორის, აქ გატარებულია ეს აზრი, რომ ჭეშმარიტნი მონაზონნი, ანუ ბერები, ამ ქვეყანაზე არავის სახელმწიფებას აქვეში არიან, ანუ არავის ექვემდებარებიან, მათი ბატონი არის უფალი, დანარჩენებს ისინი არ ექვემდებარებიან. და ძალიან საინტერესო მომენტია ის, რომ გიორგი მერჩული აღნიშნავს, რომ მისი ცხოვრების ჟამს გრიგოლ ხანძთელისთვის წინააღმდეგობის გამწევი არავინ იყო, შეუვალი ავტორიტეტით სარგებლობს. ერთი ასეთი მომენტი გახლავთ, მომენტი, როდესაც აშოტ კურაპალატს შეუყვარდება ერთი ქალი, როგორც ჩანს, მართლა შეუყვარდება ეს ქალი, იმიტომ რომ რამდენჯერმე გააფრთხილა გრიგოლ ხანძთელმა და ის დაპირდა, რომ დაანებებდა თავს და ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეასრულა ეს დაპირება. და გრიგოლი კარგად ხედავს ამ მომენტს, რომ მეფეს ცხადი აქვს ბედნიერების უფლება, მაგრამ ისეთი ბედნიერების არა, რომელიც მის ავტორიტეტს შელახავს. და აქედან გამომდინარე, მისგან საკეთებელ უმნიშვნელოვანეს საქმეს წაახდენს და დაასამარებს. ამიტომ გრიგოლი აქ არის შეუვალი, როდესაც აშოტ კურაპალატი არ არის სასახლეში, ის მიდის, ამ ქალს გამოიყვანს გარეთ, შემდეგ აუხსნის ამ საქმის ვითარებას კაცრადაც კი და შემდეგ მიყავს დედათა მონასტერში ფებრონიასთან. და ძალიან საინტერესო მომენტია, როდესაც აშოტ კურაპალატი მოდის ფებრონიასთან და რაღაცა მიკიბულ მოკიბულს ელაპარაკება და ფებრონია ისეთ შეუვალი სახით ეუბნება: რას აღარ მოიფიქრებს ადამიანი, როდესაც უკეთურ გზაზე დგასო? და აშოტ კურაპალატი: მეფე მოდის უკან, ძალიან დიდად იმედგაცრუებული და ამბობს: ნეტარმას კაცსა, ვინ აღარა ცოცხალ არსო. ასევე მინდა მე გითხრათ სასულიერო და საერო პირთა ურთიერთობის თვალსაზრისით ორი მომენტის შესახებ, ძალიან მოკლედ. პირველი ეხება საბა იშხნელის ეპიზოდს. ერთშენიერ დღეს ბაგრატ მეფე დაიბარებს საბა იშხნელს, გრიგოლ ხანძთელიც მასთან ბრძანდება, საბა იშხნელი აქ არ მოდის. და მერე გრიგოლ ხანძთელს დააწერინებს წერილს მოწვევისას და მერე მოდის საბა. ჯერ არს ხელმწიფეთა მორჩილებაი, რატომ არ მოხვედი პირველ დაძახებაზეო? ბაგრატის უსაყვედურებს საბას და საბა იშხნელი პასუხობს, რომ ის ახლაც არ მოსულა მის დაძახებაზე, ის მოვიდა იმიტომ, რომ მას მამა გრიგოლმა მისწერა წერილი. და ის ეუბნება, რომ მხოლოდ უფალი არის განმკითხველი ბერისა, სხვა არავინ. ეს მომენტიც უნდა დავიმახსოვროთ. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასევე მომენტი, ეს არის ჯავახეთის კრების მომენტი. დიდებულმა მირიანმა თავისი შვილი არსენი ლამის ძალით დასვა საკათალიკოსო ტახტზე.
მიიმხრო ეპისკოპოსთა მცირე რაოდენობა და აი მათი გადაწყვეტილებით დასვა. ძალიან ბევრი ეპისკოპოსი ამას არ დაეთანხმა, იმიტომ რომ ეს უკანონო იყო, სრული თანხმობა სჭირდება ასეთ გადაწყვეტილებას და გვარა მამფალმა, რომელიც საერო პირია, მოიწვია სასულიერო კრება პრაქტიკულად საიმისოთ, რომ გადაწყვეტილება გაუქმებულიყო და არსენი გადაეყენებინათ. აი აქ ხდება ორი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. პირველი, ვერაფერი ვერ გადაწყვიტა ამ კრებამ, სანამ გრიგოლი არ მოვიდა, როდესაც ის გამოჩნდა, ნათელ მოსილი მოდის. გრიგოლი ერთმა ერუშნელმა ეპისკოპოსმა თქვა მანამდე, თქვა, რომ სანამ უდაბნოს ვარსკვლავი არ მოვა, ჩვენ ვერაფერს ვერ გადავწყვეტთ, თუ აი ეს უდაბნოს ვარსკვლავი გამოჩნდა სწორედ და კითხულობს სწორედ აი ეს ეპისკოპოსი, როგორც მახსოვს, რომ ჩვენ არა ვართ ო უდაბნოს ვარსკვლავები და არა უპასუხებენ მას, მხოლოდ ის არის უდაბნოს ვარსკვლავი. ეფრემი, მისი აღზრდილი ეფრემი, აწყურის ეპისკოპოსი, ასევე არსენის მოწინააღმდეგეთა რიგებში დგას, მოკლე და ძალიან მძაფრი დიალოგი გაიმართება მასა და გრიგოლ ხანძთელს შორის და ეფრემი თავის პოზიციას იჭერს, რომ ეს როგორ შეიძლება ასე უკანონოდ გადაწყვეტილების მიღება და არსენის, ასე ვთქვათ, მხარდასაჭერად გრიგოლ ხანძთელი თავის მოწაფეს ეუბნება, თუ შენ არ დამიჭერ ახლა მხარს, მაშინ შენი მოძღვარი მე აღარავარო და ეფრემი იმ წუთას უკან იხევს. ეს კიდევ ერთხელ დასტური იმისა, რა უზარმაზარი ავტორიტეტით სარგებლობს გრიგოლ ხანძთელი. და სულ ბოლოს გვარამ მამფალი ცდილობს, რომ თავის პოზიციას გაამარჯვებინოს ამ შეკრებაზე, როდესაც უკვე ყველანი ერთად არიან და გრიგოლ ხანძთელი მასაც ძალიან მკაცრად მიმართავს და მიანიშნებს, რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც არის მიღებული, არის ღვთიური გადაწყვეტილება და საერო პირები უფლება მოსილნი არ არიან, რომ ამ საქმეში ჩაერიონ და გვარა მამფალი უკან იხევს. რა საკვირველია, ჩვენ ვერ ვასწრებთ, რომ ყველაფერზე ვისაუბროთ, დანარჩენ მომენტებზე მე იმედი მაქვს, რომ თქვენ გაკვეთილებზე და სახლშიც გაირჯებით, წაიკითხავთ, აღიქვამთ და გაიაზრებთ იმას, რაც მნიშვნელოვანია ამ ტექსში. მე კი ისღადამრჩენია, რომ ერთი დავალება მოგცეთ და ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დავასრულოთ. ეს დავალება კი იქნება ასეთი: გრიგოლ ხანძთელის მხატვრული სახე. დავწეროთ ეს თხზულება და შევეცადოთ, ავსახოთ მასში ყველაფერი ის, რაც მნიშვნელოვნა მოეჩვენა და გვითხრა ჩვენ გიორგი ერჩულემ. გემშვიდობებით მე ამით, მომავალ შეხვედრამდე.